Самокалако ჩართულობის ცენტრის წარმომადგენლები არასრულწლოვანთა ქორწინების შემცირების მიზნით სპეციალური ტრენინგ მოდელების შექმნას აპირებენ. ინიციატივის მიზანი მოზარდთა ცნობიერების ფორმირებაა. ცენტრის წარმომადგენლები სატრენინგო კურსის შემუშავებაში განათლების სამინისტროს ფსიქოლოგებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართვას აპირებენ. ჩვენი მიზანი არის, რომ არასრულწლოვანების, ასე ვთქვათ, არარეგისტრირებული ქორწინებები ხშირად თავდება ცუდად. Да, гуинаро ეს реалоба შეცვალოთ. ახალგაზრდები აცხადებენ, რომ ამ თვალსაზრისით პროექტი დღემდე გატარებულ ღონისძიებებთან შედარებით განსხვავებული იქნება. მისი მთავარი მიზანი არაა ქორწინების რისკებზე საუბარი. კურსი შეეცდება მოზრდ სამომავლო პერსპექტივები და ქორწინების გარეშე ცხოვრების მრავალფეროვნება დაანახოს. გოგონები ჩართული იქნებიან სხვადასხვა ახალგაზრდულ აქტივობებში, გაუჩნდებათ ინტერესის სფეროები, განათლება არამხოლოდ სასკოლო, არამედ ზოგადად ყველანაირი. კანონმდებლობის გამკაცრებამ შედეგი ვერ გამოიღო. სტატისტიკის მიხედვით ნაადრევად დაუჯახებულთა რიცხვი არ მცირდება. ამიტომ არასამთავრობოების განცხადებით დასჯის მექანიზმი არაეფექტურია და იგი ტრენინგ სისტემით უნდა ჩანაცვლდეს. ფსიქოლოგებს მიაჩნიათ, რომ ამ მეთოდით მოზარდის ცნობიერების შეცვლა უფრო მარტივად იქნება შესაძლებელი. აუცილებელია ჯერ ადამიანმა საკუთარი პიროვნული განვითარება რაღაც დონემდე მიიყვანოს და შემდეგ შექმნას ოჯახი და აიღოს ბავშვზე პასუხისმგებლობა. ექიმების განმარტებით დიდია ფიზიოლოგიური პრობლემების წარმოქმნის რისკიც. შორდანიას კლინიკაში 15 წლის ორსული ბოლოს გუშინ მიიღეს. ექიმი მაკა ჯორბენაძე ამბობს, რომ ნაადრევად დაორსულებისა და მშობიარობის შემთხვევაში გართულებები ბევრად უფრო ხშირია ვიდრე ზრდასრულ პაციენტებში. 18 წლამდე ორსულობა არ არის მიზანშეწონილი მედიცინური თვალსაზრისით და ძალიან ხშირ გართულებებს იწვევს, არამხოლოდ დედის მხრივ, როგორც აღნიშნეთ, არამედ ნაყოფის მხრივაც, შარიახ შემთხვევაში ნაყოფის პათოლოგიების სწორედ ნაადრევი ასაკის ორსულებში ვითარდება. დარჯანბლიაძე 34 წლისაა, მისი უფროსი შვილი კი 17-ის. ნაადრევად დაუჯახებას ჯანმრთელობის პრობლემები არ შეუქმნია, მაგრამ ამბობს, რომ ამ ნაბიჯის გადადგმას მისი კარიერა შეეწირა. საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, ადრეულ ასაკში ოჯახის შექმნისგან ყველა მოზარდს თავის შეკავებას ურჩევს, სიყვარულის მიუხედავად. პატარა ასაკში გათხოვება არის ძალიან ძნელი, აქვს თავის სირთულეებს და თუ უფრო გაცნობიერებულ ასაკში გადავწყვიტავთ, ოჯახის შექმნას ჯობია. ნაადრევად ქორწინების მომხრე მოქალაქის პომნა ქუჩაშიც გაგვიჭირდა. საზოგადოების აზრი ამ თემაზე იდენტურია. ნაადრევი ქორწინების ძალიან ცუდ შედეგებსაც ხედავთ ხო ჩვენ საზოგადოებაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ცუდ აზრის ვარ. და შეუშვით ქვიშის გასკი მოინდომებს. Ара, იცით რა არის, ალბათ უფრო შევეცდები მის უარყოფით მხარეებზე ვესაუბროთ. 18 წლამდე ჩემი აზრით არ უნდა მოიყვანოს სოლი ბიჭმა. Ну, ბაკალავრიატის ყოველ შემთხვევაში უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ. როდესაც ასე თუ ისე ფეხზე იქნება რა. შეძლებული იქნება. მიუხედავად ასეთი ერთსულოვნებისა, ნაადრევად დაუჯახების ფაქტები საქართველოში მაინც ხშირია. ამ კუთხით ყველაზე მოწინავე კახეთის რეგიონია. სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ტრენინგების ჩატარება პირველ ეტაპზე სწორედ რეგიონების სკოლებიდან უნდა დაიწყოს.